Ես արդեն ծրուցան ես կարդացալեմիս դեհ, ჩვენ ქართული ოცნების ახალგაზრდული და ვაპროტესტებ იმას, რომ ბატონი სურაბის კარდაცვალების საქმე არ არის ბოლომდე გამოძიებული. ბევრი კითხვა არსებობს და რომელიც არ არის გასაცრებული. ქვეყანაში სადაც პრემიერ-მინისტრის სიტყვას არიძიებენ ბოლომდე, იქ ვერცერთ ადამიანს ვერ ექნება იმისი განცდა, რომ არის დაცული და საფრთხე. ეს ვფიქრობ, ქართული ოცნების სახელთან კავშირში არის იმასთან, რომ ქვეყანაში სამართლიანობა დაისადგურებს და თავისუფალი სიტყვა არ შეიძლება და ყველა საქმე იქნება გამოძიებული. ევანდელი ჩვენი აქცია როგორც მოგხსენება და როგორც თქვენ ხედავთ არის ამ დუმარებით გამოხატავთ ჩვენ როგორც ჩვენს დუმარებას ასევე მთელი ერის დუმარებას აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით საზოგადოებაში მუცილებს აზრი რომ საქართველოში გამეფებული არის დაუნჯელობის სინდრომი ჩვენ მიგვაჩნია და ვთვლით რომ ბატონი ზურაბ ჟვანიას გუნდოვანი სიკვდილი აუცილებლად უნდა იქნას გამოძიებული და მის დეპიზმერიონებას ამბონებათა ჯგუფს თუ მიუძღვის მის დანაშაულში წვლილი აუცილებლად უნდა დაისაჯონ უკასესი საჯელი.